ძალიან გემრიელი კერძები გავსინჯეთ, ეხლა უკვე კბილი ნაწილის დრო დადგა, უნდა მოამზადოთ ნამცხვარი, რომელსაც გამოცხობა არ სჭირდება და არის უგემრიელესი. აბა როგორ მომზადდება? ორ ცხობილები გვაქვს შოკოლადის, რომელსაც შიგნით აქვს კიდე ვანილის კრემი. უნდა დავფხვნათ კარაქთან ერთად, ერთი ფენა იქნება ეს უბრალოდ ფხვიერი ცომის, შემდეგი ფენა შოკოლადის განაში და ზემოდან ფორთოხლის ჟელესავით მოამზადებ კონფი, ანუ ფორთოხლის კონფი. ზემოდან იქნება ერთი ფენა. აი, მაშინ მე დავიწყებ უკვე ცომის მომზადებას, ხო? კი, მე უკვე განაშს მოამზადებ. აი, ეს ორ ცხობილა გვაქვს. თანახერა გიო ცხობილა. ეს უბრალოდ უნდა დაფხვნა, კი. თვითონ კრემიც დაგეხმარება იმაში, რომ ადვილად მოზილო, ასე ვთქვათ, ცომათ აქციო, მაგრამ კარაქიც დაშჭირდება აუცილებლად ცოტა. დაახლოებით 90 გრამი. კი, ეგ აბსოლუტურად საკმარისია. ეს ხელითვე ამოზილო, ხო? ხელითვე ამოზილო, შენ უკვე წინაზე გაგაკეთებინე ესეთივე ცომი. უკვე შენ გაიწაფე ამ ცომების მომზადებაში. ჩავასხად დაახლოებით 250 მილილიტრი ნაღები. დავუმატოთ 300 გრამი შავი შოკოლადი, მუქი შავი შოკოლადი. ეს არის 72%-იანი შოკოლადი. დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე ამ პროცენტულობას, რადგან თუ ნაღებთან ერთად ვამზადებთ, შოკოლადის გემო რო არ დაიკარგოს, უნდა იყოს აუცილებლად მაღალპროცენტიანი მწარე შოკოლადი. ეს ცომი საერთო მასა უნდა იყოს, თუ ცოტა ფხვიერი უნდა კონდეს რაღაც. როგორც შეგიძლია, დიდი ხანი უნდა ზილო, ისე რომ ხელებში ნანავა ჩაგადნეს ეს კარაქი. შოკოლადის განაში ძალიან სწრაფად მზადდება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი კრემია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ამ ხელა შოკოლადის დოზას სხვა გამერსად ვერ მიიღებ ერთ-ერთ რეცეპტში შოკოლადის კრემებს შორის. შენი რა, მე მგონი ესეთი უკვე საკმარისია. მზად არის ესეც. კი. ამოაკარი ახლა ძირზე. ხოდი ახლა შვენ. მოდი ამას მე უკვე ჩავაფი, ხო თუმცა? კი. კედლები არ ამოუყვანო, მხოლოდ ძირი უნდა იყოს. ანუ ეს იქნება ერთი ფენა ძირზე. შემდეგი ფენა შოკოლადი და ზემოდან უკვე ციტრუსი, ანუ ფორთოხალი. მეც უკვე მზად მაქვს განაში. თანაბრად უნდა იყოს. ჩავასხათ. მზად არის. ეხლა ეს შეინახე მაცივარში დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში, სანამ მოამზადებთ ციტრუსის ფენას. უნდა იყოს გაგრილებული, რომ ერთმანეთში არ აირიოს. მიდიوار მაცივარში. კი. გავწუროთ ახლა წვენი. ჩავასხათ აი ამაში, ჩამოვწუროთ ფორთოხლის წვენი. დაახლოებით 3 ფორთოხლის წვენი დაგჭირდება. ხო, აი ასე, ამიტომ დაგიძახე. კარგად ჩააწურე. აი წვნიანი ფორთოხალია. 3 ფორთოხალის წვენი. კარგად გავწურეთ. დაახლოებით მივიღეთ 300 მილილიტრამდე სითხე. ამას უნდა დავუმატოთ 5 კვერცხის გული. შიგნით ვაგდებთ მხოლოდ გულს. 1. შენ ანთე ცეცხლი უკვე. ესე იგი 3 ფორთოხლის წვენი, 5 კვერცხის გული. შაქარი რამდენი უნდა? შაქარი ბომათ უნდა დაახლოებით 300 გრამი შაქარი. ჩავყაროთ. ესე. ყველაფერი ერთად უნდა გავხსნათ. კარაქი ჩავაგდოთ 120 გრამი. მთლიანად ჩააგდე ეს კარაქი. და დავასხათ ზემოდან წვენი შაქართან ერთად. რა საინტერესო. დენი კარაქი, დენი კვერცხი და უფრო მეტი შაქარი. ამ დესერტს, რომელსაც ვამზადებთ, პრინციპში ინგლისურად ქვია ჩოკლეტ ბარ. ბარ, ანუ ფილა, ხო? ანუ ეს არ არის ნამცხვარი, როგორც ეგეთი, ეს არის უფრო ტკბილეული, ანუ შოკოლადის და ფორთოხლის ესეთი ფილა გვექნება. სხვანაირად დავჭრით, როგორც ნამცხვარს ისე არა. და მე გემრიელად. ეს უნდა შესკელდეს, ხო? ოდნა უნდა შესკელდეს, აი ხედავ? დაიწყო შესკელება. ცოტა. ცოტა.
Ури, каркат. Хо, хо, интеро, арунда айчрас. Швенерия, кадмотги. Идеалуи. Эхла унда портохлис. Компи гацилдес, гагрилдес да шемдег давасхат укве шоколадис пенас. Эхла амаз даджирдеба саати, саат нахевари мациварши, ром каргат гагрилдес, гацивдес да мере укве давджирит. Шоколадис да портохлис пила. Дакучердеба 200 грамми шоколадис орцхобила, 300 грамми шави шоколади, 250 миллилитри нагеби, 220 грамми караки, шакари 300 грамми, 5 цали кверцхи да 3 цали портохали. Десерти мзадарис уламазесат гамоиқуреба, чвени портохлис да шоколадис пила. Эхла укве унда гавсинджат. Уламазат мовчрат. Кемрили орцхобилис. Нахе, орцхобилис хма. Кемиде. Асе. Ай, камовита. Нахе, раламазия. Уламазесия, каргат чанс. Храшуна орцхобилас дзири. Да, де тепсе унда гавсинджот. Эхла унда гавсинджот. Аура, магария.